მოგესალმებით, მეგობრებო. ნებამომეცით კიდევ ერთხელ მოგილოცოთ ჩვენი დამოუკიდებლობის დღესასწაული. ვიცურობთ ჯანმრთელობა და წარმატება სპირად კარიერულ ცხოვრებაში. მეგახლავართ დიმიტრი ჯაფარიძე, ბიზნესის, ტექნოლოგიის და განათლების ფაკულტეტის დეკანი და მაქვს პატივი დღეს მოგაწოდოთ ინფორმაცია 2021 წლის საბაკალავრო პროგრამების მიღებებთან დაკავშირებით. ჩემ კოლეგებთან ერთად. აქ წარმოდგენილი არიან კოლეგები ფაკულტეტის ადმინისტრაციიდან, კოლეგების ხელმძღვანელობა, ვინც წარმართავს ამ პროგრამებს და მონაწილეობას იღებს სასწავლო კურსების საკითხში. Პირველ ყოვლისა, ნებამომეცით გაცნობოთ იმის თაობაზე, რომ სწავლა სახელმწიფო უნივერსიტეტში დაკავშირებულია ბევრ საინტერესო, სასარგებლო და თანამედროვე მოვლენასთან. Ეს არის ძალიან საინტერესო კოლექტივი, აკადემიური კოლექტივი, ვინც ფლობს მაღალ კვალიფიკაციას და რაც მთავარია, გააჩნიათ ძალიან მდიდარი წარმატებული გამოცდილება პრაქტიკულ ნაწილში. თითოეული მათგანი წარმოადგენს თავიანთი პროფესიული ჩართულობის დარგობრივი საქმიანობის საინტერესო მაგალითს და ფლობს ცოდნას იმ უახლესი ტენდენციების სიახლეების თაობაზე, რაც რეალურ ცხოვრებაში ამ დარგებში მიმდინარეობს. შესაბამისად, სწორედ სინთეზი ამ თეორიული და პრაქტიკული ცოდნისა განაპირობებს იმას, რომ მათ მიერ ჩამოყალიბებული სასწავლო კურსები და შემდგომ სტუდენტებისთვის მიწოდებული აღნიშნული ცოდნა ძალიან აქტუალურია და სტუდენტებს წარმოდგენას უქმნის იმ აუცილებელი უნარების თვისებების შესახებ, რაც საჭიროა როგორც განათლების მიღების, ასევე შემდგომ მოგვიანებით მათი რეალურ სექტორებში ინტეგრირების პროცესში. გარდა აკადემიური პერსონალისა, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტს, ასევე კერძოდ ჩვენს ფაკულტეტს, ბიზნესის, ტექნოლოგიის და განათლების ფაკულტეტს, გააჩნია თანამედროვე ინფრასტრუქტურა, რაც უდაოდ ხელისშემწყობი ფაქტორია სასწავლო პროცესში. თქვენ ალბათ ინფორმირებული ხართ იმის თაობაზე, რომ გასულ წელს ჩვენი ინფრასტრუქტურას შემოემატა კიდევ ერთი ახალი ძალიან საინტერესო ობიექტი. ეს გახლავთ ამიერკავკასიაში პრაქტიკულად უნიკალური ტექნოლოგიური კორპუსი, რომელიც წარმოადგენს ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობის საჩუქარს, დახმარებას. იგი გახლავთ უახლესი ტექნოლოგიებით აღჭურვილი და საშუალებას აძლევს ყველა სტუდენტს, სასწავლო პროცესში ჩართულ სუბიექტს, რომ მაქსიმალური თანამედროვე ცოდნა მიიღოს და გაითავისოს თანამედროვე ტექნოლოგიების რაობა და უფრო ასე ვთქვათ, პრაქტიკულად და კარგად შეძლოს მათი ათვისება. აღნიშნული კორპუსი მასპინძლობს არამხოლოდ ფაკულტეტის ტექნოლოგიის სკოლას, არამედ ასევე ბიზნესის სკოლას, განათლების სკოლას და მთლიანად უნივერსიტეტში აი ამ მიმართებით არსებულ სასწავლო თუ კვლევით პროცესებს. ვფიქრობ, რომ თქვენი სწავლის პერიოდში ეს იქნება ძალიან საინტერესო და სასარგებლო გამოცდილება.
მთლიანობაში ფაკულტეტი მოგხსენებათ შედგება სამი სკოლისგან, ეს გახლავთ ბიზნესის სკოლა, ეს გახლავთ ტექნოლოგიების სკოლა და განათლების სკოლა. Და შეიძლება ითქვას, რომ თითოეულ მათგანში სასწავლო პროცესი, კვლევითი პროცესი მიმდინარეობს ძალიან მაღალ დონეზე. Განათლების სკოლა, ბიზნესის სკოლა, გახლავთ ლიდერი ქვეყანაში სასწავლო პროგრამების მიწოდებით, კვლევითი პროცესებით და რაც თავარია, როგორც აღინიშნა, იმ მაღალკვალიფიციური აკადემიური პერსონალით, ვინც საქმიანობს ამ სკოლებში. ხოლო ტექნოლოგიის სკოლის საქმიანობა აგებულია იმ მნიშვნელოვან სტრატეგიის საფუძველზე, რომლის თანახმად ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტი რეგიონში ყალიბდება თანამედროვე ინოვაციური ცოდნის გენერატორად და მის გადამცემად საზოგადოებისათვის, საზოგადოების მიზნებისა თუ მის სამსახურში არსებული საკითხების გადასაწყვეტად. ამდენად დარწმუნებული ვარ, რომ თქვენი ინტერესი და თქვენი შემდგომი ჩართულობა სასწავლო პროცესში თქვენ მოგიტანთ იმ აუცილებელ უნარებს, კომპეტენციებს, რაც თქვენი კარიერის წარმატებული განვითარებისთვის იქნება აუცილებელი. და უნივერსიტეტი არ დაამთავრებს თქვენთან ურთიერთობას მხოლოდ და მხოლოდ აი ამ სასწავლო ეტაპზე, გარკვეულ საფეხურზე, არამედ მთელი თქვენი კარიერული განვითარების მანძილზე შეეცდება, რომ იყოს თქვენი პარტნიორი, მომწოდებელი იმ სიახლეებისა და იმ აუცილებელი ცოდნისა, რაც აგრერიგად დინამიურად ვითარდება თანამედროვე მაღალტექნოლოგიურ გლობალურ სამყაროში. ახლა კი ნება მოგვეცით წარმოგიდგინოთ სკოლების მიხედვით საბაკალავრო საფეხურის პროგრამები, რომლებსაც ჩვენ ვაწოდებთ გაინტერესებულ პირებს და ასევე მოგვიანებით უპასუხებთ თქვენს კითხვებს სასწავლო პროცესთან მიმართებით თუ სხვა ყველა იმ საკითხთან მიმართებით, რაც წარმოგექმნება. კეთილი. ბიზნესის შემდეგ სლაიდი თუ შეიძლება. დავიწყოთ ბიზნესის სკოლით. აქ გვაქვს ორი ძალიან საინტერესო პროგრამა. ეს გახლავთ ბიზნესის ადმინისტრირების პროგრამა და კულტურის მენეჯმენტის პროგრამა. ბიზნესის ადმინისტრირების პროგრამის ხელმძღვანელი გახლავთ ასევე ჩვენთან და იგი მოგვიანებით მოგაწოდებთ დეტალურ ინფორმაციას საჭიროების დამიხედვით ამ პროგრამის თაობაზე. მე მოგახსენებთ იმას, რომ აღნიშნული პროგრამა შედგება სამი ძირითადი კონცენტრაციისგან, მოდულისგან, რომელიც უკვე დაახლოებით მესამე სემესტრიდან თქვენს წინაშე აყენებს არჩევანს, თუ რა კონკრეტული პროფესიული მიმართულებით განვითარდებით თქვენ. ანუ მესამე სემესტრიდან პრაქტიკულად თქვენ აკეთებთ არჩევანს. ეს არის მენეჯმენტი, ეს არის საბანკო და საფინანსო საქმე, ეს არის ტურიზმი. რა თქმა უნდა, პროგრამა შედგება ძირითადი მოდულიდან, სადაც ბიზნესის ადმინისტრირების ძირითად ფუნქციონალურ არეალის ცოდნას შეიძენთ თქვენ ესე დარგებში, როგორიც არის მენეჯმენტი, ფინანსები, მარკეტინგი, ადამიანური რესურსები. თუმცა მოგვიანებით უკვე აი მიმართულებების თქვენს მიერ არჩევის შემდგომ გექნებათ საშუალება, რომ მაქსიმალურად ჩაუღრმავდეთ უკვე აი მიმართულებას, იქნება ეს მენეჯმენტის, საბანკო, საფინანსო საქმე თუ ტურიზმი. თითოეული მიმართულება არის, როგორც მოგახსენეთ, ძალიან საინტერესო, წარმატებული აკადემიური პერსონალით და კომპლექტებული, რაც საშუალებას მოგცემთ თქვენ მიიღოთ არა მხოლოდ თეორიული
ვატები ამა თუ იმ ფუნქციონალურ არეალში, არამედ რაც მთავარია რეალურ ინდუსტრიებში მიმდინარე მოვლენების და ტენდენციების თაობაზე ძალიან ესეთი ცოცხალი, როგორც იტყვიან, უკანასკნელი ინფორმაცია, რაც გაცილებით დაგეხმარება თქვენ ამ ინდუსტრიებში არსებული რეალობის ახმისთვის. Მეორე პროგრამა ეს გახლავთ კულტურის მენეჯმენტი, კულტურის მენეჯმენტის თაობაზე მოგახსენებთ ასევე ხელმძღვანელი ალბატონი ნატალია შელეგია. შემდეგ სლაიდზე თუ შეიძლება წარმოდგენილია, ვიდრე კულტურის მენეჯმენტის პროგრამის შესახებ მოგახსენებთ მისი ხელმძღვანელი ეს ძირითადი ინფორმაცია მიღების თაობაზე. ება მომეცით მოგახსენოთ, ეს გახლავთ ბიზნეს სკოლაში ეგრეთ წოდებული ერთიანი მიღების ფორმატი, სადაც კულტურის მენეჯმენტის და ბიზნეს ადმინისტრირების სასწავლო პროგრამაზე მსურველთა მიღება წარმოებს, წელს დაახლოებით 1070 სტუდენტს მივიღებთ. თქვენს წინაშია ის საგამოცდო საგნები, რომლის ჩაბარებაც მოგიწევთ თქვენ ეროვნულ გამოცდებზე, კერძოდ ბიზნეს ადმინისტრირებაში და კულტურის მენეჯმენტში, გარდა ერთი მიმართულებისა, როგორც არის საბანკო და საფინანსო საქმე, პრაქტიკულად იდენტური მიღების წინაპირობები. არა, ეს არის ქართული ენა, ლიტერატურა, უცხო ენა, ისტორია, მათემატიკა, თქვენი არჩევანის მიხედვით. რაც შეეხება საბანკო და საფინანსო საქმეს, აქ გვაქვს, როგორც იცით, წინაპირობა საგამოცდო ცენტრის მიერ დათქმული, რაც გახლდგომარეობს იმაში, რომ ამ სპეციალობაზე ჩაბარებისას აუცილებელია მათემატიკის ჩაბარება. და ეს ბუნებრივიც არის, რადგან ეს უნარები პრაქტიკულად საფუძვლად გაზრდევს მთელი სასწავლო პროცესის მანძილზე იმ საგნებს, რომელიც შემდგომ დაწყებული საფინანსო საგნებიდან, სტატისტიკებიდან, მათემატიკები თავისთავად, შემდგომ გადადის უკვე წმინდა საფინანსო და საბანკო სასწავლო კურსებზე. ესე იგი, საბანკო საფინანსო საქმე ჩვენ ვიღებთ 200 სტუდენტს. მოგახსენეთ ბიზნეს სკოლის აკადემიური პერსონალის თაობაზე, ეს გახლავთ 36 პროფესორი, თავიანთ დარგში ლიდერები, მაღალკვალიფიციური პერსონალი. გარასთავარია, სასწავლო პროცესის უზრუნველყოფა ხდება ასევე მოწვეული მასწავლებლების მეშვეობით. როგორც მოგახსენებათ, ბიზნესის სკოლა ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის, ან ჩვენი ფაკულტეტის ბიზნესის სკოლა გახლავთ ლიდერი პრაქტიკულად რეგიონში თავისი მასშტაბიდან გამომდინარე და აბიტურიენტების ინტერესების ესეთი თავარი, ასე ვთქვათ, მიმართულება შესაბამისად დიდი ნაკადები იყრის თავს სტუდენტური, რომელთაც შემდგომი 4 წლის მანძილზე ჩვენ რომის სასწავლო პროცესის ორგანიზებას ვაკეთებთ. სწორედ ამ პროცესში ჩართულია დაახლოებით 250-დან 300-მდე მოწვეული მასწავლებელი, ასევე ლიდერები თავიანთ პროფესიული ჩართულობის სფეროში, ძალიან მდიდარი გამოცდილებით, სწავლების გამოცდილებით, პრაქტიკული საქმიანობის გამოცდილებით და აი ამგვარია მასშტაბი ჩვენი აკადემიური მობილიზების მისათვის, რათა ეს პროგრამა იყოს საინტერესო და ხელმისაწვდომი. როგორც მოგახსენებთ, პრაქტიკულად ჩვენ ბიზნეს სკოლაში მიღება საბაკალავრო პროგრამაზე გამოვდის 4 მიმართულებით, არის მენეჯმენტი, აქედან 3 მესამე სემესტრიდან ბიზნეს ადმინისტრირების პროგრამაში ასე ვთქვათ აირჩევა უკვე, ხოლო კულტურის მენეჯმენტი თავიდანვე როგორც დამოუკიდებელი პროგრამა მიღებას ცალკე აცხადებს და ეს ის საგამოცდო პროცესი კიდევ ერთხელ რის თაობაზეც გესაუბრეთ და თქვენ ყურადღება მიაქციოთ, რომ მათემატიკა საბანკო საფინანსო საქმეზე თანახმად რეგულაციისა
წარმოადგენს აუცილებელ საგამოცდო საგანს. კეთილი, ვიდრე ასევე მოგაწვდით ინფორმაციას ზოგადი პროგრამის, ზოგადი სარგებლის შედეგების შესახებ, ნება მომეცით კულტურის პროგრამის ხელმძღვანელს პროფესორ ნატაშა ლეგიას მივცე საშუალება, რომ წარმოგიდგინოთ მოკლედ ეს პროგრამა და შემდგომ კვლავ დავბრუნდებით ჩვენ ბიზნესის სკოლის ერთიან საკითხებს. ქალბატონო ნატაშა, შეიძლება პროგრამის თაობაზე. მოგესალმებით პირველ რიგში, მადლობა წარდგენისთვის. ძალიან მოკლედ ვიტყვი ერთ-ორ სიტყვა ჩვენი პროგრამის შესახებ იმ სტუდენტებისთვის, ვისაც შეიძლება დაინტერესოს. ეს არის ის პროგრამა და იმ ადამიანებისთვის, ვისაც სურს ძალიან საინტერესო შემოქმედებითი და დინამიური კარიერის გაკეთება განათლების მიღების შემდგომ. ამ ჩვენი პროგრამის, საბაკალავრო პროგრამის შემდეგ სტუდენტ შეუძლია იმუშაოს ფაქტიურად კულტურის და საშემოქმედო ინდუსტრიის მიმართულებით მრავალი მხრივ, დაწყებული ტელევიზია, ჟურნალ გაზეთები, მუზეუმი, გალერეები, შეიძლება იყოს კერძო სექტორიც და ასე სახელმწიფო სამინისტროები, ანუ დიდი სპექტრი არის შესაძლებლობების. თვითონ პროგრამას რაც შეეხება, მინდა გითხრათ, რომ ეს პროგრამა შემუშავებული იქნა იმ ძალიან წარმატებული დასავლური უნივერსიტეტის გამოცდილების გათვალისწინებით და რა თქმა უნდა იმ თანამედროვე კონტექსტის გათვალისწინებით, რაც დღეს კულტურის სფეროში არსებობს. შესაბამისად, ჩვენი პროგრამა სტუდენტებს თავაზობთ იმ თანამედროვე კურსებს, რომელიც აუცილებელი არის, რომ კურსდამთავრებულმა იცოდეს. მაგალითად, დავუშვათ, როგორ უნდა მართოთ ძალიან დიდი საერთაშორისო ფესტივალები, პროექტები კულტურის სფეროში, როგორ უნდა მივიტანოთ სხვადასხვა აუდიტორიამდე კულტურის პროდუქტი, აქ უკვე შედის მარკეტინგი, ბრენდინგი, აი ამ თანამედროვე ცნებები ამის შესახებ, ინოვაციების და მეწარმეობა კულტურის სფეროში როგორ ხდება. მოკლედ, ძალიან ბევრი საინტერესო და თანამედროვე კურსი გვაქვს ჩვენი პროგრამის ფარგლებში. ასევე მუშაობენ და ჩვენთან ასწავლიან ძირითადად პროფესორები, რომლებსაც აქვთ მრავალწლიანი გამოცდილება და ნამუშევარი არიან ამ მიმართულებით. და რაც მთავარია და მინდა რომ აღნიშნო ჩვენი პროგრამის შესახებ, ეს პროგრამა შედგება არამარტო კულტურის სფეროს მიმართულების სპეციალურად შემუშავებული კურსებით, არამედ თქვენ ასევე შეისწავლეთ იმ ბიზნეს საგნებს და ძირითად მოდულში რაც შედის იმ საგნებს, რომელიც სხვა ბიზნესის ასე ვთქვათ მიმართულებით სტუდენტები რასაც გადიან. ანუ ეს არის ფაქტიურად ის უნიკალური სინთეზი კულტურისა და ბიზნეს მოდელის შორის და მინდა გითხრათ, რომ ადამიანები, როდესაც რაღაცა საბაკალავრო ან სამაგისტრო პროგრამას ასრულებენ, თავარი მიზანი არის, რომ ამ პროგრამა მისცეს მათ საჭირო კომპეტენცია და განათლება და ცოდნა. და რა თქმა უნდა, მოამზადოს და გახადოს ის კონკურენტ უნარიანი, ესე ვთქვათ, ბაზარზე. აი ჩვენი პროგრამა და ამას ძალიან დიდი ესე ვთქვათ სიამაყე ჩემილია ვთქვა, რომ სწორედ აი ამ კონკურენტულ უპირატესობას გაძლევთ, რადგან საქართველოში მხოლოდ ორი უნივერსიტეტი სთავაზობს ესეთ პროგრამას, ეს არის ბათუმში და ჩვენ. ეს არის მცირე მასშტაბიანი პროგრამა, შესაბამისათაც ამ პროგრამის მეშვეობით ფაქტიურად თქვენ ორ სხვადასხვა მიმართულებას ეუფლებით, ბიზნესსა და კულტურას, ანუ შემოგვედებით ინდუსტრიაში მუშაობის შესაძლებლობაც გექნებათ და ვთქვათ ასევე ბიზნეს მიმართულებით ამას საინტერესო შესაძლებლობები თუ გექნებათ. ალბათ ამით დავასრულებ პროგრამის ზოგად აღწერას და გისურვებთ ყველას წარმატებას თქვენს გზაზე. მადლობას მოგახსენებ, ქალბატონო ნატო. ასევე კოლეგებო, მეგობრებო, ახალ თქვენს ყურადღებას შევაჩერებ ზოგიერთ მომენტზე ბიზნესის ადმინისტრირების პროგრამაში, როგორც მოგახსენებ, გვაქვს კონცენტრაციები, ეგრეთ წოდებული მიმართულებები, რის საფუძველზეც კვალიფიკაცია, რასაც კურსდამთავრებული მიიღებს, გახლავთ დაკავშირებული ამ სფეროსთან. ანუ კვალიფიკაციები გახლავთ მენეჯმენტში, ბიზნესის ადმინისტრირების ბაკალავრი მენეჯმენტში, შესაბამისად ბიზნეს ადმინისტრირების ბაკალავრი
ფინანსები და ბიზნეს ადმინისტრების ბაკალავრი ტურიზმში. ასევე მინდა თქვენი ყურადღება შევაჩერო თითოეულ ამ მიმართულებაზე რა. ტურიზმთან მიმართებით მოგახსენებთ ბატონი გიორგი ქემერტელიძე, რომელიც გახლავთ ბიზნესის ტექნოლოგიისა და განათლების ფაკულტეტის ტურიზმის ცენტრის ხელმძღვანელი, ძალიან გამოცდილი ტურიზმის ინდუსტრიაში ასოცირებული პროფესორი, რომელმაც შეძლო ძალიან საინტერესო და ეფექტური გუნდი ჩამოეყალიბებინა ტურიზმის სასწავლო პროგრამაში და აი ამ ნიუანსებს ყველაფერს ბატონი გიორგი მოგახსენებთ. მოგესალმებით, მოგესალმებით ყველას. მოკლედ დავიწყებ იმით, რომ ტურიზმი ერთ-ერთი წამყვანი დარგია ქვეყნის ეკონომიკაში. რომ გადავხედოთ ტურიზმიდან შემოსავლებს, ფაქტიურად ეკონომიკის ჩვენი ბიუჯეტის 18% სწორედ ტურიზმს უჭირავს. შესაბამისად შეკოდიში რაღაც ხმები ისმის ყველგან. შესაბამისად ტურიზმი არის ის სფერო, რომელიც არის საქართველოში ერთ-ერთი განვითარების ისეთი პერსპექტიული მიმართულება, რომელზედაც მთლიანად როგორც დასაქმებული ადამიანები საქართველოში, ასევე ქვეყნის ეკონომიკა უნდა იდგეს და დგას კიდეც. უბრალოდ პანდემიამ შევიშალა ხელი ზოგადად ტურიზმის მიმართულებით და გამომდინარე აქედან, როდესაც საუბარი გვაქვს ასეთ პერსპექტიულ მიმართულებაზე, ბუნებრივია მას ჭირდება მნიშვნელოვანი კადრები. ტურიზმს ჭირდება მნიშვნელოვანი ადამიანები, რომლებიც შექმნიან ტურისტულ ბიზნესს და კიდევ უფრო განავითარებენ ტურიზმს ჩვენ ქვეყანაში. სწორედ ამის საშუალებას გაძლევთ ბიზნესის სკოლა და ის მიმართულება, რასაც ჰქვია ტურიზმის საბაკალავრო პროგრამა. ჩვენ ყავს ძალიან გამოცდილი გუნდი, პირდაპირ მინდა გითხრათ, რომ გვაქვს ძალიან დიდი დასაქმების საკმაოდ მაღალი მაჩვენებელი, გამომდინარე იქიდან, რომ არ შემოვიფარგლებ მხოლოდ თეორიული ცოდნით და გამომდინარე იქიდან, რომ გვაქვს სტუდენტური სტაჟირებები და პრაქტიკები. ასევე გვაქვს გაცვლითი პროგრამები, კერძოდ კი ვილნიუსში, ვიკოს უნივერსიტეტში, სადაც ყოველწლიურად ხორციელდება გაცვლითი პროგრამა. გვაქვს მემორანდუმი სხვადასხვა წამყვან ტურიზმში ტურიზმის მიმართულებით, როგორც სახელმწიფო სტრუქტურებთან, ასევე ბიზნეს, კერძო ბიზნესთან და როგორც გითხარით, გვაქვს დასაქმების საკმაოდ მაღალი მაჩვენებელი. გვაქვს საკმაოდ საინტერესო მიმართულებები, კერძოდ საინტერესო პროგრამები, რომელიც თავისთავში გულისხმობს ასევე როგორც თეორიულ, ასევე პრაქტიკულ ნაწილს. ვცდილობთ ყოველწლიურად მხარი ალბათ იმ მიმართულებებს, რასაც ქვია თანამედროვე გამოწვევები ტურიზმში, რასაც ქვია თანამედროვე ტექნოლოგიები ტურიზმში. და სწორედ ამ მიმართულებით ჩვენ შევქმნით ტურიზმის საინფორმაციო ბაზები და შევქმნით ძალიან მნიშვნელოვანი პროგრამა, რასაც ქვია გეოინფორმაციული სისტემები ტურიზმში, რომლის ცენტრიც კი გაგვაჩნია ბიზნესის სკოლაში. კიდევ ერთხელ დიდი ბოდიში ხმები ისმის რაღაც ხარვეზია და კიდევ ერთხელ დიდი ბოდიში მინდა მოგეხარო თამაშო. შესაბამისად მე მინდა გითხრათ და გირჩევ, რომ ტურიზმის მიმართულება დაისახოთ თქვენ სამომავლო გეგმად და ტურიზმის ბიზნესით მოახდინოთ ქვეყანაში, ქვეყნის განვითარებაში შეიძლება ნიწვლილი. მადლობა. კიდევ ერთხელ ბოდიში ხარვეზი იყო, რაღაც ხმები შემოდიოდა და ამიტომ იმედია გაიგეთ ჩემი ხმა და გესმოდათ ყველაფერი, რაც რიცი თქმაც მინდოდა. მადლობა ბატონო გიორგი. კოლეგებო, ახალგაზრდებო, მიმართულებას შემდეგი როგორც მოგახსენეთ, ეს გახლავთ მენეჯმენტი, ეს გახლავთ საბანკო საფინანსო საქმე. მინდა გაუწყოთ, რომ ძალიან საინტერესო პროგრამა გვაქვს საბანკო საფინანსო მიმართულებით, არამხოლოდ ბაკალავრიატის, არამედ მოგვიანებით უკვე მაგისტრატურის დონეზეც.
Bakalavriatis programashi praktikulat integrirebulia qvela is autsilebeli sodna, rats ki mindinare etapze akhasiatebs ayam sakartveloshi meta dinamiur ganvitareba darks, romelsats tsarmoadgens sabanko sektori. Garda ima autsilebeli sodnisa, rogorc mogakhsenet, zalyan aktivuria chveni sakmianoba studentebis khelshetsqobisa da ganvitarebis kutkhi. Kerzot khedvelobashi mak rogorc sasavlo aseve kvleviti natsili, magalitat rogorits aris konferentsiebi guest speakeris egret tsodebuli motsveuli bizneshi konkretulat industriashi lideri kompaniis tsarmomadgenlis lektsiebi. Da, aseve mishnolovania is, rom dasakmedis kutkhit Ilia Sakhmetsepo universitetshi zalyan eseti mdlavri organizatsiuli baza aris, romlis saphuzvelzets dro-da-dro imartheba dasakmedis forumebi da studentebs sashualeba ezlebat pirdapir pirispir shekhten damsakmebs. Es ეხება ყველა მიმართულებას, როგორც ტურიზმს, ასევე ბუნებრივია საბანკო სექტორს, ზოგადად კომპანიების მენეჯმენტს და ასე შემდეგ. აი ამ შეხვედრებში, ამ დიალოგში ყალიბდება ის შთაბეჭდილება, რაც თქვენს შესახებ შეიძლება შეუქმნა ამ საქმებელს, ისათვის რათა მიიღოს გადაწყვეტილება ვენი შემდგომი კომპანიაში ინტეგრირების თაობაზე. გარდა ამისა გვაქვს მუდმივი კავშირი. მუდმივი კავშირი ასე ვთქვათ კომპანიებთან, დამსაქმებლებთან, ასოციაციებთან, მათ შორის რადგან საუბარია საბანკო საქმეზე, მოგახსენებთ რომ ძალიან ძირო კავშირში ვარ და თანამშრომლობა გვაქვს საქართველოს საბანკო ასოციაციასთან, ასევე ეროვნულ ბანკთან. ჩვენი პროფესორები წარმოადგენენ ეროვნული ბანკის წამყვან პერსონალს, ასევე მაქვს პატივი გაუწყოთ, რომ ჩვენი წამყვანი პროფესორი ბატონი ნიკოლოზ ყაველაშვილი გახლავთ ეროვნული ბანკის მმართველი საბჭოს წევრი და ასე შემდეგ. მოკლედ ყველა პირობას მაქსიმალურად ფაკულტეტი ქმნის უნივერსიტეტი იმისათვის, რათა ვენის მხრიდან მოტივაციის არსებობის, განვითარების, მზაობის შემთხვევაში ხელი შეგეწყოთ და უზრუნველყოფილი იქნეს თქვენი შემდგომი, ასე ვთქვათ, ინტეგრირება რეალურ სექტორში. გარდა ამისა, ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ილია სახელმწიფო უნივერსიტეტს ძალიან წარმატებული თანამშრომლობის გამოცდილება გააჩნია საერთაშორისო დონეზე. ინტერნაციონალიზაცია არის ის ყველაზე მნიშვნელოვანი უბანი ჩვენ საქმიანობაში, რომელიც საშუალებას გვაძლევს, რომ ჩვენი სტუდენტები, კურსდამთავრებულები ვაზიაროთ დასავლური სასწავლო აკადემიური გარემო სპეციფიკას. გვაქვს ძალიან წარმატებული პროექტი მიმდინარე ეტაპზე, როგორც არის ევროკავშირის პროგრამა Erasmus Plus-ი, რომლის ფარგლებშიც ხდება სტუდენტების გაცვლა. სტუდენტ საშუალება ეძლევა წარმატებულ სტუდენტს მიიღოს მონაწილეობა ისწავლოს რომელიმე დასავლურ ჩვენ პარტნიორ უნივერსიტეტში ერთი სემესტრის განმავლობაში. და ბუნებრივია ეს შერჩევა ხდება საკონკურსო პირობებით და მოტივირებულ წარმატებულ სტუდენტებს შეუზღუდავი საშუალება ეძლევა. ვინაიდან ძალიან ინტენსიურია ჩვენი საპარტნიორო ქსელი, თქვენ საშუალება გექნებათ ნახოთ თუ რა ესეთი ინტენსიური ქსელის, საპარტნიორო ქსელის წევრები გახლავართ ჩვენ ევროპულ უნივერსიტეტებთან მიმართებით, შეერთებულ შტატებს და ასე შემდეგ. ამდენად აი ეს შესაძლებლობები გექნებათ თქვენს უნივერსიტეტში. კეთილი კოლეგებო, ახლა ნება მიბოძეთ
ვიდრე კითხვები აგიჩდებათ, სიტყვა გადავცე ბიზნესის ტექნოლოგიის და განათლების ფაკულტეტის ხარისხის სამსახურის ხელმძღვანელს ბატონ ვახტანგ ბალავაძეს. გამარჯობათ, მოგესალმებით. პირველ რიგში მე შემოვერთები ბატონ დიმიტრის მოლოცვას, გილოცავთ დაგვიანებით ცოტა მოკიდებლობის დღეს. და მინდა ყველას წარმატება გისურვოთ. ძალიან მოკლედ ვიტყოდი. პირველი რაც არის ჩვენი პროგრამების შესახებ, რომ მთავარი მიზანი და ამოცანა რაც არის ილიას უნივერსიტეტის და ბიზნესის, ამ შემთხვევაში ბიზნესის ტექნოლოგიების და განათლების ფაკულტეტის, ეს არის ხარისხი. ანუ ხარისხში რა გულისხმობ ჩვენი სასწავლო პროგრამების. ერთი მიმართულება არის, რომ ჩვენი პროგრამები იყოს არა მარტო შიდა ბაზარზე კონკურენტუნარიანი პროფესიონალების გაზრდისკენ მიმართული, არამედ საერთაშორისო შრომის ბაზარზეც, რაც გამოიხატება იმაში, რომ მაგალითისთვის ტექნოლოგიური სკოლაში ჩვენი პროგრამები, როგორც არის სამოქალაქო ინჟინერიის პროგრამა, როგორც არის ელექტრონული კომპიუტერული ინჟინერია, ელექტრონული ინჟინერიის მიმართულებები, ეს არის პროგრამები, რომელთაც პირველი ეტაპი გავლილი აქვთ, როგორც არის მაგალითისთვის საერთაშორისო აკრედიტებელი ორგანოები, ეს არის ABETI და ასე ვთქვათ, საერთაშორისო აღიარებისკენ მიმართული პროგრამები. ერთი მხრივ პროგრამის თვითონ სტრუქტურა და შეგთავს იძლევა იმის საშუალება, რომ ჩვენმა კურსდამთავრებულები იყვნენ არა მარტო როგორც თქვი თავში შიდა ბაზარზე კონკურენტუნარიანები, არამედ შრომის და დასაქმების ბაზარზე საერთაშორისო დონეზეც. და რაში გამოიხატება ეს, ხო? ნუ მაგალითად ინჟინერიაზე თუ ვისაუბრებთ, არ არსებობს ასეთ ცნება, რომ ადამიანი იყოს წარმატებული მარტო რაღაცა გეოგრაფიული ერთ ლოკალურ ადგილზე, სიტყვაზე მომხიდების ინჟინერი თუ არის, მას უნდა შეეძლოს მუშაობა როგორც საქართველოში, ასევე საერთაშორისო ბაზარზეც, ხო? ანუ ეს განათლება ჩვენი პროგრამები არის ისე აწყობილი და მიმართული, რომ ის თანამედროვე მიღწევები, რაც არის დარგში და გამოწვევები, ამისთვის მზად იყოს ჩვენი კურსდამთავრებულები. ამასთან ერთად ბატონ დიმიტრი მე ისაუბრა ამაზეც, მაგრამ მინდა რომ კიდევ ერთხელ აღვნიშნო ესეც, რომ ჩვენს ესე რომ ვთქვათ მატერიალურ ბაზაში, რომელიც არის ახალი ტექნოლოგიური სკოლის შენობა, არა მარტო როგორც თვითონ შენობა, არამედ ლაბორატორიები. ჩვენ დღესდღეობით გაგვაჩნია ვთქვათ ჩვენს რეგიონში ერთ-ერთი ყველაზე თანამედროვე და საუკეთესო ლაბორატორიები საინჟინრო მიმართულების და ასევე პროფესორები, რომლებიც დასაქმებულები არიან ჩვენს უნივერსიტეტში. ჩვენი პროფესორები, რომლებიც არა მარტო ვთქვათ მათი პედაგოგიური საქმიანობით, არამედ პრაქტიკული საქმიანობითაც არიან დაკავებული, კვლევით დაკავებულები და კვლევაშიც ერთ-ერთი წარმატებული და მაღალი რანგის მქონე კვლევაში გულისხმობ რანგის მქონე პროფესორები არიან. რაც იმის შესაძლებლობას ეძლევა პოტენციურ სტუდენტს, რომ არა მარტო თეორიული ცოდნა, არამედ პრაქტიკული ცოდნა შეიძინოს და კვლევის მიმართულებით ბაკალავრიატზე ვსაუბრობ, მაგრამ აქ მნიშვნელოვანი ნაწილია მაინც, რომ შესაძლოა პროფესორი დაკავებული არის კვლევით, ეს ნიშნავს იმას, რომ ის თანამედროვე დღეს ბაზარზე რაც არის ყველაზე სიახლე აქტუალური საკითხები დარგში, ის ამ დარგში ძალიან ჩახედულები არიან, ერკვევიან და შესაბამისად ამ ცოდნის გადაცემაც ხდება სასწავლო პროცესის დროს. კიდევ ერთხელ წარმატება მინდა გისურვოთ. ეს კიდე ერთი კითხვა არის, რომ რატო თქვა ილიას უნივერსიტეტი, რატო განათლებისა და ბიზნესის და ტექნოლოგიების ფაკულტეტი. თვითონ ფაკულტეტის სტრუქტურა იძლევა უნიკალურ შესაძლებლობას, რომ მულტიდისციპლინარული ცოდნის განაცემის შესაძლებლობა იყოს, დარგის მომიჯნავე დარგებს გულისხმობ მათ შორის და თვითონ გარემო, ის გარემო, რომელშიც სტუდენტს შესაძლებლობა იქნება, რომ ისწავლოს. წარმატება მინდა კიდე ერთხელ ყველას გისურვოთ და მადლობა შესაძლებლობისთვის. მადლობა ბატონო ვახტანგ. როგორც მოგახსენეთ, ფაკულტეტი შემადგენლობაში ფუნქციონირებს ძალიან წარმატებული და საინტერესო საგანმანათლებლო ერთეული, ახლავთ განათლების სკოლა, რომელიც აწვდის საბაკალავრო სასწავლო პროგრამას. საინტერესებულ
სტუდენტებს. შესაბამისად, ვფიქრობ ძალიან საინტერესო იქნება ვთხოვოთ სკოლის ხელმძღვანელს ხალბატონ სოფლობჯანიძეს წარმოგვიდგინოს მოკლე პროგრამა საბაკალავრო, რომელსაც განათლების სკოლა არის დაინტერესებულ მხარეს. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა ბატონო დიმიტრი ამ შესაძლებლობისთვის. პირველ რიგში მივესალმები ჩვენს აბიტურიენტებს. მე უნდა წარმოგიდგინოთ განათლების სკოლის პროგრამა, დაწყებითი განათლების სკოლის საბაკალავრო სამაგისტრო და ცოტა ხანში ავხსნი რას ნიშნავს საბაკალავრო სამაგისტრო პროგრამა, მაგრამ პატარა შესავალი მინდა გავაკეთო, რომ ადამიანს მთელი თავისი ცხოვრების განმავლობაში უწევს არჩევანის გაკეთება და თქვენ აბიტურიენტები ეხლა გეხართ პირველი ძალიან სერიოზული და საპასუხისმგებლო არჩევანის წინაშე თქვენ ცხოვრებაში, რადგანაც თქვენ უნდა აირჩიოთ თქვენი მომავალი პროფესია. და ამ პროფესიის არჩევა უმეტესწილად საკუთარი ცხოვრების წესის არჩევანს ნიშნავს. და ეხლა თქვენ დამისვამთ კითხვა, ალბათ გულში გაგიჩნდათ ეს აზრი, რომ რატომ უნდა ავირჩიო მე დაწყებითი განათლების მასწავლებლის მომზადების პროგრამა, როდესაც მასწავლებლობა არც თუ ისე პრესტიჟული პროფესია და იგი არც თუ ისე მაღალ ანაზღაურებადია. მე შემიძლია გიპასუხოთ, რომ მართალია დღესდღეობით არც თუ ისე პრესტიჟული პროფესია მასწავლებლობა, მაგრამ არც ერთ ти профессии წარმომადგენელს მეგობრებო არ აქვს იმდენი სიყვარული, იმდენი დაფასება მოგვიანებით თავიანთი ყოფილი მოსწავლეებისგან, როგორც მასწავლებელს და განსაკუთრებით დაწყებითი სკოლის მასწავლებელს. და ერთი პატარა მაგალითი მინდა მოგიყვანოთ, ალბერტ კამიუ ალბათ ყველას გაგიგიათ, ცნობილი მწერალი, როდესაც მან თავი ნობელის პრემია მიიღო, ვის აუწყა და ვის ახარა პირველად თავისი სიხარული. თავისი სიხარული მან პირველად აუწყა და ახარა თავისი დაწყებითი სკოლის მასწავლებელს და უთხრა, რომ არა თქვენ, რომ არა თქვენს მიერ ჩადებული აი ეს სიკეთეები მე ამ წარმატებას ვერ მივახწევდიო. ამდენად, როგორც ყველა მიმართულების წარმომადგენელი ცდილობს, რომ რაღაცნაირად რეკლამირება გაუწიოს თავის პროგრამას, მე მინდა, რომ აი ჩვენს დაწყებითი განათლების პროგრამას გავუწიო რეკლამირება, მაგრამ მანამდე ორი ოდე სიტყვა მინდა მოგახსენოთ განათლების პროგრამებზე, განათლების სკოლაზე. განათლების სკოლა წარმოადგენს აი ამ დიდი ფაკულტეტის ერთ ნაწილს, ბიზნესის ტექნოლოგიებისა და განათლების ფაკულტეტის ნაწილს, კერძოდ დეპარტამენტს, და ჩვენ გვაქვს ყველა საფეხური, საუნივერსიტეტო საფეხური დაწყებული ბაკალავრიატიდან დამთავრებული დოქტორანტურის ჩათვლით. მართადამე თქვენ თუ გადაწყვეტთ, რომ ისწავლოთ ჩვენთან, აი დაიწყოთ ამ საბაკალავრო სამაგისტრო პროგრამით, თქვენ შეგიძლიათ შემდეგ გააგრძელოთ სწავლა განათლების ადმინისტრირების სამაგისტრო პროგრამაზე და განათლების სადოქტორო პროგრამაზე. ეხლა რა აქვს თავისებურება აი ამ ჩვენ დაწყებითი განათლების პროგრამას? დაწყებითი განათლების პროგრამა ეს არ არის არც საბაკალავრო პროგრამა ცალკე აღებული და არც სამაგისტრო პროგრამა. ეს არის ინტეგრირებული საბაკალავრო სამაგისტრო პროგრამა. აბიტურიენტი, სკოლა დამთავრებული, ეროვნული გამოცდებით ირჩევს მასწავლებლის მომზადების, დაწყებითი განათლების მასწავლებლის მომზადების პროგრამას, ნაცვლად 4 წლისა, ანუ ნაცვლად 8 სემესტრისა, რასაც ჩვენთან ითვალისწინებს საბაკალავრო პროგრამა, ისწავლობს 10 სემესტრი და პირდაპირ იღებს არა ბაკალავრის დიპლომს, არამედ ის პირდაპირ ხდება განათლების მაგისტრი. ანუ ეს არის უნიკალური პროგრამა, ერთ-ერთი შესაძლებლობა, რომ თქვენ პირდაპირ 5 წლის შემდეგ მიიღოთ არა ბაკალავრის ხარისხი, არამედ მიიღოთ მაგისტრის ხარისხი.
მეორე უნიკალურობა ამ პროგრამაში, პროგრამისა არის ის, რომ ის არ ამზადებს მხოლოდ ერთი საგნის მასწავლებელს. ის ამზადებს რამდენიმე საგნის მასწავლებელს და პირველიდან მეექვსე კლასში სწავლების უფლებით. ის ამზადებს ქართულის ერთი პროგრამის ფარგლებში, მეგობრებო, მზადდება ქართულის, მათემატიკის, ბუნებისმეტყველების და საზოგადოებრივი მეცნიერებების მასწავლებელი პირველიდან მეექვსე კლასის ჩათვლით. ჩვენი და აბსოლუტურად ეს პროგრამა პასუხობს თანამედროვე მოთხოვნებს, იმ თანამედროვე მოთხოვნებს, რაც არის წაყენებული 21 საუკუნის მასწავლებლისადმი. აი იმ თანამედროვე არა მარტო ორიენტირებულია, არა მარტო, აი ბატონმა ვახტანმა ახსენა, რომ ჩვენ ორიენტირებულები ვართო არა მარტო ეროვნული ბაზრისთვის, არამედ ჩვენ ორიენტირებული ვართ საერთაშორისო ბაზრისთვის. ჩვენი პროგრამა აი პულსი უჭირავს პროგრამას, აი ნებისმიერ სიახლეზე, ნებისმიერ სიახლეზე, დასავლეთიდან წამოსულ სიახლეზე, წარმატებული ქვეყნებიდან წარმოსულ სიახლეებზე, იმ გამოწვევებზე და ყოველთვის წარმატებით პასუხობს ამ გამოწვევებს და პროგრამა მუდმივად განვითარებადია. ჩვენი პროგრამა ასევე ორიენტირებულია არა მარტო თეორიული ცოდნის მიცემაზე პედაგოგიკაში, არამედ ორიენტირებულია პრაქტიკული და კვლევითი უნარების განვითარებაზე. ჩვენი პროგრამის ნიშას ასევე წარმოადგენს, მეგობრებო, სასკოლო პრაქტიკა. იმიტომ რომ მოგეხსენებათ, მასწავლებელი პრაქტიკის გარეშე, რაც არ უნდა მას ჰქონდეს დიდარი თეორიული ცოდნა, ღრმა თეორიული ცოდნა, პრაქტიკული უნარები ჩვევების გარეშე, იმუნარების გარეშე, თუ როგორ გადაიტანოს ეს ცოდნა, როგორ მოახდინოს ამ ცოდნის ტრანსფერი პრაქტიკაში, არაფერი არ არის. ფუჭია ეს თეორიული ცოდნა. ამიტომ ჩვენი პროგრამის პირველივე სემესტრიდან, ჩვენი სტუდენტები მიდიან სკოლაში პრაქტიკაზე. სკოლაში პრაქტიკაზე ისინი არანაკლებ დროს ატარებენ ვენ პრაქტიკაზე ვიდრე სალექციო აუდიტორიებში. იწყებენ აი ფოკუსირებით, პატარ-პატარა ელემენტებით, პასიური დაკვირვებებით, შეფასებებით და შემდეგ უკვე დამოუკიდებლად წარმართავენ სასწავლო პროცესს. საერთოდ მასწავლებელი უნდა იყოს მკვლევარი, მეგობრებო. მას უნდა შეეძლოს საკუთარი პედაგოგიური პრაქტიკის კვლევა, გაუმჯობესებაზე ფიქრი, შესაბამისი ჩარევის განხორციელება, ინოვაციების დანერგვა. აი სწორედ ჩვენი პროგრამის ასევე ნიშა და უმნიშვნელოვანეს ნაწილი და ეს არის ჩვენი უნივერსიტეტის ასე ვთქვათ ბრენდი, პრაქტიკის კვლევები. და აი ამ კვლევაზე ორიენტირებულ, ანუ კვლევარი მასწავლებლის აღზრდაზეა ჩვენი პროგრამა ორიენტირებული. და ჩვენი მთავარი მიზანი არ არის, მეგობრებო, ის, რომ ჩვენ მხოლოდ და მხოლოდ დიდი ოდენობით ცოდნა დაგაგროვებინოთ. ცოდნას ადამიანი დამოუკიდებლად ყოველთვის შეიძლება და ცოდნა მუდმივად განახლებადი რაღაცა. მე დღეს შეიძლება რა თქვენ გასწავლოთ, ხვალ ის შეიძლება უკვე მოძველებული იყოს. ამდენად ჩვენი მთავარი მიზანი მთელი უნივერსიტეტის და მათ შორის განათლების პროგრამის, აი ჩვენი დაწყებითი განათლების პროგრამის მიზანია, რომ თქვენ გასწავლოთ აზროვნება. თქვენ მაღალი საზროვნო უნარები გამოგიმუშავოთ, კრიტიკული აზროვნება, ანალიტიკური აზროვნება, შემოქმედებითი აზროვნება, დამოუკიდებლად სწავლის უნარი, პასუხის მგებლობის აღება საკუთარ გადაწყვეტილებაზე. აი თუ ყველა ეს უნარი გექნებათ თქვენ, თქვენ უკვე მერე თავისუფლად შეგიძლიათ, რომ დამოუკიდებლად დაამუშავოთ მასალა და გახდეთ კარგი სპეციალისტები და მათ შორის კარგი მასწავლებლები, ხო? და დასაქმების მაღალი შანსი. აი ამ საქმების მაღალ შანსს განაპირობებს ის, რომ მე შემიძლია ვთქვა, რომ ჩვენი სტუდენტების დასაქმების მაჩვენებელი არის ძალიან მაღალი. დაახლოებით შეიძლება ვთქვა, რომ 100% უახლოვდება და უახლოვდება 100% და ძალიან ხშირად ჩვენი სტუდენტი უკვე სტუდენტობის დროს არის დასაქმებული სკოლაში. ჯერ როგორც მოგიორად, მე როგორც დამხმარე მას
სასწავლებლად და ასე შემდეგ. Და ეს დასაქმების მაღალი მაჩვენებელი სწორედ განპირობებულია ამ ჩვენი ძალიან ინტენსიური პრაქტიკით. Თუ სკოლის დირექტორი ხედავს, რომ პირველი კურსიდან მასთან არის მზარდი, მომავალი თაობა, რომელიც შეიძლება ჩამოყალიბდეს კარგ მასწავლებლად, იგი აუცილებლად აფორმებს მასთან ხელშეკრულებას და იწყებს მასთან თანამშრომლობას. Უამრავი სკოლა, დაახლოებით 100-ზე მეტი სკოლა გვყავს ჩვენ საქართველოში, არა მარტო თბილისში, არამედ სხვადასხვა რეგიონებში, ვისთანაც გვაქვს გაფორმებული ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი და ჩვენ გამოცდილებას, ჩვენი მხრიდან აკადემიურ ცოდნას უზიარებთ ჩვენ და მათი მხრიდან იმ პრაქტიკული უნარების გაზიარება ხდება. Მაშინ დასაქმების შანზე უკვე ვილაპარაკეთ, ხარისხზე უკვე ვისაუბრეთ და ახლა ალბათ თქვენთვის საინტერესო იქნება ვაკანტური ადგილები. ჩვენთან ვაკანტური ადგილი არის 15 ადგილი. საგნები, რომელიც ბარდება, ეს არის უცხოენა, ქართული და მესამე საგანი თქვენ შეგიძლიათ ამოირჩიოთ, როგორც მათემატიკა, ასევე ისტორია, ანუ არჩევანი, ჩვენ არ ვანიჭებთ, თქვა, არ გვაქვს ერთი რომელიმე საგანი დასმული. ერთ რომელიმე საგანზე ორიენტაცია. Და ბოლოს, კიდევ ერთხელ, რატომ უნდა გავაკეთოთ არჩევანი ილია სახელმწიფო უნივერსიტეტის განათლების პროგრამაზე? ჩვენ გთავაზობთ განათლების მეცნიერებების უახლეს მიღწევებზე დაფუძნებულ ცოდნას. ჩვენი ყველაზე თანამედროვე და ყველაზე ეფექტურ სტრატეგიებს ჩვენი ლექტორები, აი ამის აღნიშნვა დამავიწყდა, მინდა აღნიშნო, რომ არიან განათლების სისტემაში აღიარებული ექსპერტები. არიან ექსპერტები ისეთები, რომლებიც თავად ქმნიან ახალცოდნას და თავად ქმნიან აი ამ პოლიტიკის დოკუმენტებს. ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენს უნივერსიტეტში ლექტორებს და სტუდენტებს შორის ურთიერთობა არის დამყარებული თანამშრომლობაზე, ურთიერთ პატივისცემაზე, ურთიერთ სწავლებაზე. ესეც ძალიან მნიშვნელოვანია, ესეც ძალიან მამოტივირებელია სტუდენტისთვის. და ჩვენ გთავაზობთ დასავლეთში აპრობირებული აზროვნების წესებს, მოგცემთ საწყის კაპიტალს საბაზო ცოდნის სახით და ალბათ ნამდვილად გიჩვენებთ იმ გზას, როგორ გაამრავლოთ იგი და როგორ გახდეთ წარმატებული პროფესიონალი, წარმატებული მასწავლებელი. Მე ამით დავასრულებ ჩემს პრეზენტაციას, თუ კითხვები გექნებათ, დიდი სიამოვნებით გიპასუხებთ კითხვებზე და გელოდებით ილიას უნივერსიტეტის დაწყებითი განათლების საბაკალავრო სამაგისტრო პროგრამაზე. Მადლობა ქალბატონო სოპიკო იმ საინტერესო და წარმატებული პროგრამის წარმოდგენისათვის, რომელიც წარმოადგენს აბიტურიენტების საინტერესების მიმართულებას ძალიან დიდი ხნის განმავლობაში. ვფიქრობ, რომ წელსაც ანალოგიური წარმატებული პროექტი დაიწყება, რაც საშუალებას მიცემს ჩვენს მომავალ პედაგოგებს შეიძინონ ეს აუცილებელი ცოდნა, გამოცდილება, რაც გზას გაუკაფავს მათ სამომავლო კარიერულ განვითარებაში, საგანმანათლებლო სისტემაში. მადლობა. ახლა კოლეგებო, ნებამომეცით წარმოგიდგინოთ ფაკულტეტზე ფუნქციონირებადი კიდევ ერთი სკოლის, ტექნოლოგიების სკოლის პროგრამები, რაც მართლაც ძალიან საინტერესო, ძალიან წარმატებული პროგრამებია და მისი კურსდამთავრებულები წლიდან წლამდე საქართველოს დასაქმების ბაზარზე იღებენ სულ უფრო მეტად მყარ და წარმატებულ პოზიციებს იკავებენ. ეს გახლავთ, როგორც მოგახსენე, ტექნოლოგიების სკოლა, მისი პროგრამები. დღეს ჩვენ ყურადღებას შევაჩერებთ ორ საბაკალავრო პროგრამაზე. ეს გახლავთ მათემატიკა, ეს გახლავთ არქიტექტურა,
და ფიქრობთ თქვენ მიიღებთ ძალიან საინტერესო ინფორმაციას შესაძლო სამომავლო თქვენი ჩართულობის თავაზე. თოდი მათემატიკის პროგრამის წარმომადგენელს აგვაცნობს ინფორმაცია პროგრამის თავაზე. ბატონი მერაბ სვანაძე, პროფესორი მერაბ სვანაძე. დარგში ლიდერი, ძალიან წარმატებული საერთაშორისო პრაქტიკული საქმიანობის აპლიკაციების და შეიძლება ითქვას, რომ მისი ჩართულობა ამ პროგრამაში ძალიან მნიშვნელოვან ფაქტორს წარმოადგენს და თანამედროვე, ასე ვთქვათ, ჰელპერ ზენს ამ პროგრამას. თოთ ბატონო მერაბ. მადლობთ წარდგენისათვის. მოგესალმებით. განსაკუთრებით მივესალმები ჩვენს აბიტურიენტებს. მე გახლავართ მერაბ სვანაძე, ილია სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი მათემატიკაში. ჩვენს უნივერსიტეტში მოქმედებს მათემატიკის სამსაფეხურიანი პროგრამა: ბაკალავრიატის, მაგისტრატურის და დოქტორანტურის. ბაკალავრიატის მათემატიკის პროგრამა ორიენტირებული არის უმაღლესი მათემატიკის ისეთ საკითხების სწავლებაზე, რომელსაც უშუალოდ გამოყენება აქვს პრაქტიკაში. ამ პროგრამაზე გათვალისწინებულია 50 ადგილი სახელმწიფო დაფინანსებით. ანუ თუ აბიტურიენტი ჩაირიცხება ამ მათემატიკის პროგრამაზე, ის სრულად 100%-ით იქნება სახელმწიფოსგან დაფინანსებული. ყველა საგანში მომზადებულია ლექციების ელექტრონული ვერსიები და ვიდეო ლექციები. ანუ სტუდენტებს შეუძლიათ ეს ლექციები გადმოიწერონ და მათთვის მოსახერხებელ დროს ისწავლონ აღნიშნული საკითხები. ეს საშუალებას აძლევს იმ სტუდენტებს კარგად მოემზადონ, რომლებიც ასევე სწავლასთან ერთად მუშაობენ. და ჩვენი სტუდენტები კი მაღალ კურსებზე უკვე თითქმის ყველა დასაქმებული არის. აი, ეს ლექციების კურსი მომზადებულია საერთაშორისო დონის აკადემიური პერსონალის მიერ. ჩვენს უნივერსიტეტში მათემატიკის პროგრამაში ჩართულია აკადემიური პერსონალი, რომლებსაც საერთაშორისო მიღწევები აქვთ. დასაქმების სფერო ჩვენი სტუდენტების არის ძალიან ფართო. მაგალითად, საბანკო სისტემა და სხვადასხვა საფინანსო ორგანიზაციები, კვლევითი ინსტიტუტები, სასწავლო ორგანიზაციები და სხვა. ასევე ჩვენს კურსდამთავრებულს საშუალება აქვს სწავლა გააგრძელოს მაგისტრატურაში, რომელიც შემდეგის მეორე საფეხური არის და ეს არის ორწლიანი სწავლება. ხოლო მაგისტრატურის წარმატებით დამთავრების შემდეგ კურსდამთავრებული შეუძლია ასევე გააგრძელოს სწავლა დოქტორანტურაში. ასევე უნივერსიტეტში არსებობს სხვადასხვა გაცვლითი საერთაშორისო პროგრამები და ჩვენ სტუდენტებს შეუძლიათ მიიღონ ამ პროგრამებში მონაწილეობა და რამდენიმე სემესტრი ისწავლონ სხვადასხვა საზღვარგარეთის უნივერსიტეტებში. ანუ მოგლეთ, ჩვენს უნივერსიტეტში ყველა პირობა არის შექმნილი, რომ მათემატიკის სპეციალობის მაღალი დონის ახალგაზრდა იყოს ჩამოყალიბებული. და ბოლოს მინდა წარმატება გისურვოთ. მადლობა ბატონო მერაბ, მადლობა ამ საინტერესო პროგრამის შესახებ ინფორმაციის მოწოდებისათვის. მეგობრებო, მინდა გაუწყოთ, რომ ასევე პრაქტიკის პროგრამებში ჩართულია ძალიან წარმატებული პროფესორი, მეცნიერი ბატონი გიორგი ხიმშიაშვილი, რომელიც დღეს ესწრება ჩვენ შეხვედრას. ბატონო გიორგი, თქვენ ხომ არ მიმართავთ სტუდენტებს და აბიტურიენტებს? მე საერთოდ ვარ ასეთი ჩაღმავებული, ასე ვთქვათ, მიდგომის მომხრე. და აი ეს მომენტი, რომ აღნიშნა ბატონმა მერაბმა, რომ გვაქვს სამივე ეტაპი, ეს ვთვლი ძალიან მნიშვნელოვანია. და სამივე დონეზე ჰქონდა წარმატებები, სხვათა შორის აი ისაც იყო ნათქვამი, რომ
ზოგიერთი სტუდენტი გასვლითი პროგრამებით გადიოდა საზღვარგარეთ, ზოგიერთი იქვე დარჩა, სხვათა შორის ასე რომ იპოვა იქ თავისი გამოყენება და საკერძოდ აი უფსალაში კონკრეტული მაგალითი, სადაც მუშაობდი თავის დროზე, აი გიორგი ოსიპოვი იქ წავიდა სამაგისტროს ბოლო კურსზე და მერე დარჩა და ასე შემდეგ. Ხო და ნუ დღეს მე არაფორმალურად საუბრობ და მაგისტრატურის შესახებ უფრო მოგიხებით ხვალ, მაგრამ ნუ ის რაც იყო ნათქვამი ბატონი მერაბის მიერ, ეს არის აბსოლუტური სიმართლე და ჩვენ ძალიან გვიხარია, იმიტომ რომ ამბობენ რომ საერთოდ რომ ომებს მოიგებენ, ესე იგი მათემატიკის მასწავლებლები, ასე ამბობენ. ეს თქვა ბისმარკმა, ასე ვთქვა, რომელმაც იცოდა. Da, mie ახლა ამ იდეას არ განავითარებ, მაგრამ გასაგებია რომ ჩვენ შემთხვევაში არის უამრავი ასეთი გამოყენებითი დარგი, რომელშიც ნუ იმისთვის რომ იმაში იმუშაო, ან საერთოდ გაიგო რა ხდება, უნდა ძალიან კარგად იცოდე მათემატიკა და კერძოდ აი ხვალ ამაზე ვილაპარაკებ, ჩვენს სამაგისტრო კურსში არის ეგრეთ წოდებული ოპტიმალური მართვის თეორია, რომელიც იყო თავის დროზე განვითარებული ჩვენი კოლეგის განთქმული მათემატიკოსის, აი რევაზ გამხელიძეს მიერ, ნუ ერთ კოლექტივთან მოსკოვში. ხო და ეს არის პრინციპში არის დევნის ამოცანები. ესე იგი ამოცანა ასეთი ტიპის, რომ თვითფრინავი და რაკეტა. და რა უნდა გააკეთო შენ, რომ რაკეტა ნამდვილად ესე იგი მიაღწევს იმ თვითფრინავს. და ასევე ვარიაციული აღრიცხვა. ეს არის ოპტიმიზაციის საბაზისო კურსი. ხო და ნუ საერთოდ ამბობენ ჰელმა თქვა რომ არც ერთი პროცესი ამ სტოპლიოში ასე არ ვითარდება რომ იმის საფუძვლად არ იყოს რაღაც მაქსიმუმის ან მინიმუმის პრინციპი. არა ეს ძალიან ფუნდამენტურია ოპტიმიზაცია და მართვა ეს პრინციპი არის вот ზუსტად აი როგორც თქვა ალბათონმა ჩვენს წინ ის რაც მოითხოვება 22 21 საუკუნის და 22 საუკუნისთვისაც ხო და აი ამაზე გექნება ასე ვთქვათ გამახვილებული ყურადღება ასე რომ მაგისტრატურაზე მე ვილაპარაკებ ხვალ და ბატონ მერაბთან ერთად გველოდებით ჯერ ბაკალავრიატში და ყველას მოიწოდებ რომ ესე იგი შემოვიდნენ ჩვენს მადლობა ბატონო გიორგი დიდი მადლობა ამ უაღრესად საინტერესო პროგრამის წარდგენისათვის როგორც თქვენ მართებულად ბრძანეთ პროგრამის წარმატების ხარისხი განისაზღვრება მისი კურსდამთავრებულების კარიერული წარმატებით და ჩვენ ვიცით რომ ჩვენი მათემატიკის პროგრამის კურსდამთავრებულები მართლაც საერთაშორისო დასაქმების ბაზარზე არიან წარმატებულნი. გამომდინარე იქიდან, რომ ძალიან მაღალი ხარისხის ცოდნას იძენენ ამ პროგრამების მეშვეობით. იმ სასწავლო საფეხურების სრული ციკლის ფარგლებში, რაც ილიას უნივერსიტეტში ჩვენ ფაკულტეტზე არის მათემატიკის მიმართულებით, კერძოდ საბაკალავრო, სამაგისტრო, სადოქტორო და ეს კიდევ ერთი წინაპირობა მათი წარმატებისთვის. და მთლიანობაში ჩვენ ვაკვირდებით გლობალურ დონეზე ასე ვთქვათ საზოგადოებრივი კაცობრიობის განვითარების მიმართულებებს და ვხედავთ რომ დღევანდელ დღეს და უკვე კარგახანია მათემატიკის სფერო გახლავთ ის ცოდნა რაც უკვე როგორც აუცილებელი წინაპირობა გადაჯაჭულია არა მხოლოდ ზუსტ თუ საბუნებისმეტყველო სხვა მეცნიერებებთან, არამედ თავისთავად სოციალურ მეცნიერებებთან და უკვე ჰუმანიტარიაშიც კი ეს ცოდნა წარმოადგენს აუცილებელ წინაპირობას. გამომდინარე იქიდან, რომ ადამიანური ჩართულობის საზოგადოებრივი მოქმედებების ყველა სფერო დღეს ძალიან მკვიდრად უკავშირდება ტექნოლოგიების განვითარების პროცესს, რასაც თავისი აუცილებელი წინაპირობა მათემატიკური ცოდნა და განვითარება გააჩნია. ამიტომ უნივერსიტეტი ძალიან მაღალ მნიშვნელობას ანიჭებს ამ მიმართულებას და ფიქრობ, რომ ყველა წინაპირობას ქმნის ამ დარგით დაინტერესებული აბიტურიენტებისათვის
სრულყოფილი ცოდნის გადაცემის და კარიერული დახმარების თვალსაზრისით. Მადლობა, მადლობას მოგახსენებ. Მეგობრებო, შემდეგი სფერო ჩვენი პროგრამული ჩართულობის ტექნოლოგიების სკოლაში საბაკალავრო დონეზე გახლავთ არქიტექტურა, არქიტექტურის მიმართულება, შეიძლება ითქვას, რომ ასე არის ძალიან წარმატებული და ინტერეს აღვივებს სწავლის სურველთა შორის და ეს ჩანს იმ დინამიკით თუ რა ასე ვთქვათ, რა ინტერესი არის გამოხატული წლიდან წლამდე აბიტურიენტების მიერ. Programa საშუალებას იძლევა სრულად იქნეს სტუდენტის მიერ დაუფლებული არქიტექტურის დარგში არსებული ძირითადი წამყვანი თეორიები, კონცეფციები და არა მარტო მისი ისტორია. ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ პროგრამა საშუალებას იძლევა სრულად დაუფლება მოხდეს მშენებლობის პროექტირების თანამედროვე ასე ვთქვათ, შესაძლებლობების და მეთოდების თვალსაზრისით და საბოლოო ჯამში მივიღოთ კურსდამთავრებული, რომელსაც ექნება არა მარტო აუცილებელი ცოდნა, არამედ ხედვა ძალიან კრეატიული, ორიგინალური შემოქმედებითი ასე ვთქვათ ფოკუსი აი ამ დარგში მოქმედებების თაობაზე და გადაწყვეტილებების მიღების თაობაზე. არქიტექტურის შემდეგ სლაიდი თუ შეიძლება. პროგრამა ითვალისწინებს პრაქტიკულად ყველა სახის სასწავლო პროცესის ფორმატს, მათ შორის ექსტრაკურიკულარულს, ჩვენს კედლებს მიღმა ორგანიზებულ ღონისძიებებთან მიმართებითაც ასევე იქნება ეს კონკურსები, კონფერენციები. ამ პროგრამის სტუდენტებს, როგორც მოგახსენებთ, ისევე როგორც ილიას უნივერსიტეტის სხვა პროგრამების სტუდენტებს, გამომდინარე უნივერსიტეტის ფართო და წარმატებული საერთაშორისო თანამშრომლობის ქსელიდან საშუალება ეძლევათ ბაკალავრიატში სწავლის პერიოდში გაატარონ ერთი სემესტრი პარტნიორ უნივერსიტეტში და ეზიარონ ჩვენი პარტნიორი უნივერსიტეტების სწავლის სპეციფიკას, თავისებურებას, სახელმწიფოებას და აი ამ გამდიდრებული პორტფელით, სასწავლო პორტფელით დაბრუნდნენ მოკარ. Შემდეგი სლაიდი თუ შეიძლება. თვითონ მიღების პროცედურებთან დაკავშირებით მოკლე ინფორმაციას მოგაწვდით. არქიტექტურის მიმართულებით ფაკულტეტის ადმინისტრაციის წარმომადგენელი კოორდინატორი და თუ რაიმე კითხვა იქნება ასევე მიღების პროცედურებთან სპეციფიკასთან დაკავშირებით, თხოვთ დასვათ ზათვარ დიპასუხოთ. დიახ. მოგესალმებით. მე გახლავთ მარიამ მაჭავარიანი, კურიკულუმის ექსპერტი და ორი სიტყვით მოგახსენებთ ტექნოლოგიების სკოლის საბაკალავრო პროგრამების მიღების წინაპირობების შესახებ. როგორც სლაიდზე ხედავთ, მათემატიკისა და არქიტექტურის საბაკალავრო პროგრამებზე მისაღები გამოცდები არის შემდეგ: ქართული ენა და ლიტერატურა, უცხოური ენა და მათემატიკა. ანუ ორივე პროგრამაზე მესამე არჩევით საგნად განსაზღვრული არის მათემატიკა. მათემატიკის საბაკალავრო პროგრამის შემთხვევაში ეს მინიმალური ზღვრები განსაზღვრულია შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის მიერ, ხოლო არქიტექტურის შემთხვევაში მხოლოდ ქართული ენა და ლიტერატურა არის განსაზღვრული, ასე ვთქვათ, შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის მიერ, ხოლო უცხოურ ენასა და მათემატიკაში არის წინაპირობად განსაზღვრული მაქსიმალური ქულის 30% პლუს 1 ქულა მაინც რომ უნდა დააგროვოს სტუდენტმა. ასევე დავამატებთ იმასაც, რომ ორივე პროგრამაზე მიღების რაოდენობა არის 50-50 სტუდენტი და მხოლოდ ეს შემძლია, რომ ასე ვთქვათ, გითხრათ ამ ეტაპზე, თუ რაიმე კითხვა იქნება, დამატებით შემძლია, რომ გიპასუხოთ. მადლობა, მადლობა ქალბატონო მარიამ. მეგობრებო, ამგვარად
ჩვენ წარმოგიდგინეთ ინფორმაცია იმ პროგრამების თაობაზე, რომლებიც შესაძლოა გახდეს თქვენი სასწავლო დაინტერესების საგანი. Კიდევ ერთხელ მინდა გაუწყოთ სიამაყით, რომ ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში სასწავლო პროგრამების ორგანიზება არის მაღალი საერთაშორისო სტანდარტის. თავად უნივერსიტეტი თავისი მსოფლმხედველობით, თავისი სტრატეგიული საქმიანობით, მართულებით გახლავთ მუდმივად ჩართული იმ პროცესებში, მოწინავე საგანმანათლებლო ცვლილებებში და ცოდნის დაგროვების პროცესში, რაც საერთაშორისო მასშტაბით მიმდინარეობს. ამ ძალიან მნიშვნელოვან ეტაპზე საზოგადოებრივი განვითარებისა, როდესაც კაცობრიობა გადადის სრულიად ახალ ეპოქაში, ეს არის მაღალტექნოლოგიური, მაღალციფრული ასე ვთქვათ, განზომილება, რის საფუძველზეც უკვე, როგორც ჩვენს ყოველდღიურ ცხოვრებაში, ასევე მთლიანად, როგორც ინდივიდის საზოგადოებრივი ჩართულობის სფეროებში, სულ უფრო და უფრო მეტ ადგილს იკავებს თანამედროვე ტექნოლოგიური მიდგომა, მეთოდები, ცოდნა, და ამგვარად ვცდილობთ, რომ ჩვენ სტუდენტებს აქედანვე, საბაკალავრო საფეხურიდანვე ვაზიაროთ იმ აუცილებელ უნარებს და ცოდნასთან ჩვენი სტუდენტები, რაც აუცილებელია მათი შემდგომი კარიერული და ზოგადად სოციალური წარმატებისათვის. ვფიქრობ, რომ ჩვენ ამას ვახცევთ, ისი მაგალითიც გახლავთ ძალიან დიდი დაინტერესება, რასაც იძენენ აბიტურიენტები საწყის ეტაპზე, ხოლო შემდგომ კი სტუდენტები სწავლის და განათლების შემდგომი საფეხურის არჩევისას, და ვფიქრობთ, რომ ეს არის სწორედ საწინდარი მათი საჭიროებების, სურვილების გათვალისწინება და ამგვარად სწორედ ჩვენი სასწავლო გარემოს პროექცირება. კიდევ ერთხელ მინდა გაუწყოთ ჩვენს მიერ სრული მზადყოფნის თაობაზე აღმოგიჩინოთ ეს მომსახურება და გაგიკაფოთ გზა შემდგომ წარმატებისთვის ცხოვრებაში. ამდენად გელით სულ, ასე ვთქვათ, მზადყოფნაში და იქნება ახლა თუ იქნება მომავალში, გარწმუნებთ, რომ ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტი, კერძოდ ისი ბიზნესის, ტექნოლოგიის და განათლების ფაკულტეტი იქნება თქვენი პარტნიორი, თქვენს და მეგზური თქვენ წარმატებაში. ახლა თუ არსებობს, თუ ამ ეტაპზე გვაქვს რაიმე კითხვები, შეგვიძლია გიპასუხოთ, თუ არა მოგვიანებით. აღნიშნული ჩანაწერი ატვირთული იქნება ჩვენ საიტებზე და ნებისმიერ მომენტში შეგეძლებათ ეს ინფორმაცია მიიღოთ და აგრეთვე დაგვისვათ ის კითხვა, რაც დაკავშირებული იქნება მეტი ინფორმაციის მიღებასთან დაკავშირებით ჩვენს არჩევანის გაკეთების პროცესში. მადლობა ყურადებისათვის და გისურვებთ წარმატებას და რაც მთავარია, ჯანმრთელობას ამ გარემოში. გელით.